გამარჯობა, ამ ვიდეოში ვისწავლებთ ვებ ფორმების და ვებ ჩატის შესaleph. ა ვიდეოსში განვიხილავთ Zoho CRM-ის პროდუქტებს, იმიტომ რომ Zoho CRM-ის არჩევის შემთხვევაში თქვენ საშუალება მოგეცემათ რომ უამრავ ინსტრუმენტთან კონტაქტ შეხება ერთ dit პლატფორმაში. ამიტომ Zoho-ვ ფიქრობ, რომ საუკეთესო გადაწყვეტებაა ამ ხრი. და, ჩემთვისაც უფრო კომფორტული არის, იმიტომ რომ ფაქტურად ერთ გარემოში გაჩვენებთ ყველა იმ ინსტრუმენტს, რაც შეიძლება რომ გამოიყენოთ თქვენი სხვადასხვა საქმიანობის ჭრილში. კარგი, დავადავიწყოთ. პირველ რიგში მინდა გაჩვენოთ ვებ ფორმა. მოდით ჯერ გაჩვენოთ შიგნიდან, მაგალითადს ვებ ფორმისას. აი, ახლა ეს არის эртერთი вебформа, რომელიც ახთანხან ჩავაშენე საიტზე. და მისი დანიშნულება არის რომ უბრალოდ მოთხოვნები შეკრიბოს. შეიძლება ეხლაც დიდი ალბათობით ეს ფორმა იქნება, რომ შეხვიდეთ ან კურსის მოთხოვნაში, ან კონსულტაციის ან რაღაც ნებისმიერი სხვა რამის მოთხოვნაში, ან დაგემშირების მოთხოვნაში. დაგხვდებათ ეს ფორმა, სადაც ირჩევთ რა გინდათ, ვინ ხართ და ჩვენთან მოდის შეტყობინების სახით. აა მაგ მომენტისთვის ალბათ გაკეთებული იქნებოდა, მაგრამ გალბიცი როდესაც უყურებთ ამ ვიდეოს, ის რომ თქვენს მოგივიდეთ ჩატყობინება და თქვენს მოგივიდეთ, მაგრამ ეს ძალიან ახალი ფორმაა რა, ამიტომ ნუ ჯერჯერობით ეს ყველაფერი აა არ აქვს და შიგან CRM-ში დაახ მოთხოვნებს დღეს გამოვა ნაშში. კარგი, એટલે რა გვაქვს აქ? აა გვაქვს პირველ რიგში რადგან ვებ ფორმა არის, რომელი მოდულისთვის არის? არის მოთხოვნების მოდული და აი გვქედავ რა აქვს ჯამში random ადამიანს, random შეიძლება ჩაიტვირთა random-მა დაიწყო შევსება და იქიდან random-ი submission იყო. ახლა ფაქტურათ აქ უმეტესობა იქნება სატესტო მცდელობები. ხო, შეგიძლიათ რომ შევდივართ შექმნის პროცესი, თავად შექმნის პროცესი რომ ნახოთ, შეგიძლიათ Zoho CRM-web forms-ase დაძებნოთ და ნახოთ. მე კიდე ხაჩვენოთ უბრალოდ რა როგორ მუშაობს. ჩვენი მიზანი ეს არის რომ თქვენ ამ კურსის შედეგად მიხვდეთ, რომელი ინსტრუმენტი არის თქვენ შემთხვევაში ყველაზე საჭირო და ოპტიმალური და შემდგომ იმ ინსტრუმენტის დანერგვა დაიწყოთ დამოუკიდებლად ონლაინ უმბრავი რესურსი არსებობს და თუ სადმე გაიჭედებით დახმარება დაგჭირდებათ, მოგმართოთ ჩვენ ან ჩაეწეროთ უკვე ფასიან კურსზე. ხო, ამაზე შევიდეთ შეგვით. ჩვენ ნახავთ, რომ CRM-ის, ახლა CRM-ის სა초ლს გვაძლევს, რომ შევქმნათ ვებ ფორმა, ეს არის ეს ვიზუალი, მაგრამ ფაქტიურად ეს ვებ ფორმა ხა ჩვენ თუ როგორ გამოიყურება. ეს არა, აი ესე ასე გამოიყურება. ხო? არა ეს საკეთესო დიზაინი, მაგრამ ჩვენც ახალ თaware-რო რაღაცები მალე გავუშვათ და მე მევალავანცებ. მოგეონება რა გჭirdება, აქ არის რაღაც ჩამონათვალი, სახელი გვარი, ნუ ამ ყველაფერს ვავსებთ, რაღაცები სავალდებულო არის, შეტყობინებაც واردება, თუ არ შეავსებთ და მე ვკლიკავთ გაგზავნა და იგზავნება. ხო? და თქვენ გადადიხართ მადლობის გვერდზე. ა მადლობის გვერდი აუცილებელი არ არის, იმიტომ რომ ვებ ფორმებს თან ახლავს ხოლმე, აი ხა გაჩვენებთ შიგნით. ა თან ახლავს ხოლმე, ა ხო, ბარემ გეტყვით ამას რომ არის რაღაც ველები, რაც ხილული არის, მაგრამ არის რაღაც ველები, რაც ფარული არის. მაგალითად ა სტატუსი და ვებსაიტი არის ფარული, იმიტომ რომ სტატუსი ღია არის, რომ შემოვიტრი და შემოუძსა შემოდეს ეს matroid დასამუშავებელი არის და ვებსაიტიში მე წერია რომ თქვი vintage-ი, იმიტომ რომ ჩვენ გვყა კიდე CRM-იც, ესეთი ვებსაიტი. ეს შედარებით ძველი არის, მაგრამ დომენის ეს კარგია რომ დავტოვეთ. ხო аяк я лес по про дисеня ку про и стати ар ламази ар, амиторо ше дабецвели сайт и ар да рагацები на пикли куак. ахалзеки კიდე არ ფצალია. хода, амитом сахელი ак, ნახეთ, როგორ არის მარტო сахელს, ხო? ანუ არ არის გვარი აუცილებელი, амиторо მე რაღაც იქ მიმართვისთვის გამოვიყვანოთ. ა გვახს მობილური აპოსტა კომპანია და შეტყობინება და გაგზავნა. ნუ იკარი რა. по окаке случат შემთხვევაში ან ამ ფორმის შემთხვევაში აქ ცალკე სახელი არ და ცალკე გვარიც არის მოკეთეს თქვენი გადასაწყვეტია რა როგორც გინდა. თავი არის რომ ხვდებოდეთ რომ ეს ვიზუალიც ანუ ფორმის ეს ვიზუალიც და ესეც არის გენერირებადი ზოღა მაგრამ არა ამ ფორნით. ანუ აი ამ ვიზუალით არის გენერირებადი. მე უბრალოდ სათითაოთ იქ სტილები აქვს შეცვლილი და რაღაც გადაკეთებული არის ხოთ ვიზუალური ნაწილი რა. ძანჭერი ფუნქციონალური ნაწილი იგივე რჩება. ხო, ეხა მაგალითად ეს ვებ ფორმის ნაწილი საერთოდ არა, ეს ვებ ფორმა არის ხოლოდ ეს. და ამასაც ახსნით რაღაც ფარული ველები. კარგით, ეხა კიდე ის საშუალება გვაქვს, როდესაც ამ ვებ ფორმას შევქმნით საშვალეობა გვაქვს რომ მიუთითოთ ნუ ეგ მადლობის გვერდზე რაღაცა რომელ მენეჯერს მიეწეროს ესა რაღაცა notification თუ მინდა რომ ეგზავნებოდეს, ვის მინდა რომ ეგზავნებოდეს. ეგ მინდა ეს არის რას ვგზავნი მენეჯერს, რას ვგზავნი ვინც და რეგისტრი და იმას თავის ფილზე და rame approval თუ ჩirdება ან ცალკე ბაზა თუ მინდა რომ მენახებოდეს რომ მე რე იქ თახვა მივწა და გაჩდეს ჩემ ذირითად ბაზაში. ასე გვაქვს ესაიმენტრულიები, სადაც ეხლა აქ არ ჩასបាន მოკლედ ეგაც გვაქვს, რომ ესაიმენტრულის დაplt-ს არის, რომ ლიდი როდესაც შეიქმნება, გადანაწილდეს მენეჯერებს, ამაზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. ლიდების გენერაციის დროს ეს მნიშვნელოვანი არის, რომ ასეთი ინსტრუმენტები კონტენტი, ამიტომ ეს ძალიან დაგეხმარებათ. ხო, მე შედეგად გვაძლევს, შედეგად გვაძლევს იმას კოდს, HTML-ის სახით, შეიძლება რო აიფრეიმის სახითაც ავიღოთ, მაგრამ აი ფრეიმის სახით აღgirჩევთ, იმიტომ რომ მაგინჯობა იქდება, ამიტომ გირჩევთ რეისტიმელათა ამოიღოთ და შეуცვალოთ ვიზუალი, რომ რაღაც ცოტა რაღაცას გავდეს რა და არის ხო ასეთი აა ბოლონდზე შევხედავიც არ არის, მაგრამ ნუ ბოლონდები ყვანილი არ არის ეთქო, რა ხო და მართავარი არის რომ კონდეთ და მუშაობთ მუშაობთ ეს ხო შესაბამისად საშუალება მოგეცემათ რომ ამ ფორმაზე მე ტრაფიკი მიმართოთ და ყველა ადამიანის დარეგისტრირება ხდება თქვენთან CRM სისტემაში აბა რა თქმა უნდა კონდეთ ეს ვებ ფორმა ეგიტორო ა დიზაინში საიტი დიზაინში შეიძლება ეს რა თქმა უნდა კარგი მაგალითი არის მაგრამ სადაც გინდათ იქ ჩასვამთ ხო დიზაინში საიტის ნაწილს გახდეთ რა, კორპორატიული სტრიქია, კორპორატიული ფერები არის და ასე შემდეგ, რა. ანუ ძალიან დადებითი მხარეები შეიძლება თქვენც მოუძებნოთ, რა შეიძლება რომ იყოს. იმიტომ რომ თუ ეს საერთოდ არ გა Сейчас вам стоит также догифарებათ, რომ თქვენ თონ მიიღოთ გადაწყვეტება ეს ფორმა უფრო მოგცოთ თუ ის ფორმა უფრო მოგცოთ. ლიდების генераციის. Ну, კარგი კიდე პლუსი ის არის, რომ თქვენ თუ აი ტრეકિંગზე უფრო კარგად განвихილავთ, თქვენ თუ გინდათ, რომ წ قارოების ტრეકિંગს აკეთებდით და იქ რაღაცა куки-ს axit უнахავდეთ კამპანიის ID-ს ან UTM ნიშნულობებს და ეგეთ რაღაცებს, რა თქმა უნდა, ვებზე განთავისუფლება უფრო სწორი არის, იმიტომ რომ, ახედან ბევრად გამართულად დატრეკავთ ამ ყველაფერს. კარგით, ახლა რა შეიძლება ვეფორმები, ასე თუ ისე მეგონი გასაგებია, ხო? ანუ შედი харციერებში, აგენერებ ვეფორმას, იღებ თიმკოდს, ვამ საიტზე, დიზაინს მოარგებ და ეგ არის მუშობს. აა შენ რა შემოდის, असाიმენტრუს გაუწევთ, მეილებს და რაღაცებს, ამას უკვე საიტის მხარეს უწერთ, ხო? ეხლა ამ დეტალებში ჩვენ არ შევდივართ, ეს არის ჩვენ ტექნიკურად აბსოლუტურად ყოველფრის გავლა ჩვენი თემა, ვიდეოს თემა. მაგრამ ეს ყველაფერი ფასიან კურსზეა და შეგიძლიათ იქ გაიაროთ. ან კონსულტაციით მოგმართოთ. ან ეს ყველა ვიდეოში ვიძახი, არ უნდა დამავიწყდეს, რომ შემდეგ ვიდეოში ეს თქვა. აა, კარგი, так, эхла, э, რაוק დაтак. Эхла გავიაროთ Sensayki. Sensayki-ო, დანიშნულება არის ის, რომ მომხმარებელი, ოდესაც შე, ვიზიტორი ოდესაც შევა ამ საიტზე, ქონდეს რაღაც чате, სადაც შეძლებს კომუნიკაციას. ავチャტის საშუალებით მოგწერთ და მოგწერთ იმ ჩატში შეიძლება ექნება ერთcios რა გზით მოგწეროთ მაგალითად იქ მესენჯერი იქნება თუ მაგალითად შეიძლება რომ პირდაპირ ვებსაიტის ჩატით მოგწეროთ რას ნიშნავს იმას რომ არც ეს მესენჯერთა დაკავშირებული არ იქნება მაგრამ კიდევ ვარიანტი არის რომ ახლა თქვენ ახახოთ واتسابს ინსტაგრამს და ტელეგრამს შეიძლება თქვენ კონკრეტულ channel-ზე წერდეთ იქ ან კონკრეტულ profile-ზე და SalesIQ-s interface-ში ჩერთდეთ. ან გამოდის რომ SalesIQ-mu მარტო web chat-i არ არის. ეს არის chat-ების გაერთიანება სხვადასხვა წყაროდან. ამ შემთხვევაში ეს წყაროები არის Facebook-ი, WhatsApp-ი, Instagram-ი და Telegram-ი. თუ რა ჩემი პოზიცია, ვისაც ჩერთვად მუშავია იცის, მესენჯერებთან დაკავშირებით, რომ ძალიან წარმოდგენები ზედმეტად ოპტიმიზტურია, გქვით ხოლმე რო ის დავაკავშირდით ამ მესენჯერებში, მაგრამ ჩემი მოკლე კომენტარი ის არის, ეხლა თქვენ გეტყვით და მე რაც ლად შეგვიძლია ინდივიდუალურად გავისვაობთ. მოკლე ის არის, რომ ვერ შექმნის ვერც ერთი პლატფორმა იმაზე კომფორტულ გარემოს, ვიდრე ორგანულად ის გარემო არის, სადაც он сайд рассац ვაკავშირებთ რა. თუმცა მე მესენჯერში ვერ მეკნო ისეთი კომფორტული გარემო, როგორც მაგ સેლზაიქიოში. მაგრამ რატო ვირჩევ セルザიქიოს? იმიტომ რომ, როგორც ეს ადამიანები მოგწონენ, セルザიქიო თუ გვაქვს, დაკავშირებული CRM-დან, მისი ანкета გვიჩანს, ხო? ანუ ამ ადამიანის ანкета გვიჩანს და შესაბამისად გვაქვს საშუალება, რომ დავინახოთ, მაგალითად, მეილი, მიუთითა ამ მეილის ნახე ვიდიან კონტაქტის CRM-ში და მე ფაქტიურად ჩატიდან გავხსნე და ვხედავ ამ ადამიანის შესახებ ინფორმაციას. რაც უკომფორტულესია CRM-ე, იმიტომ რომ მე აღარ ჭირდება ცალკე რაღაც ფანჯარა გავხსნა და იქ ვეძებო ვინ არის ეს ადამიანი. გარდა ამისა, როდესაც ჩატი سترულდება, ჩატის შესახებ დიალოგე და მასთან დაკავშირებული მიმოწერა PDF ფაილის სახით იტვირთება CRM-ში ამ კონკრეტული ადამიანის ანკეტაში. რაც ასე უკომფორტულია. ვებ ჩატი თუ ისარგებლებთ შესაძლებელი არის დარეკვა, ხო? ანუ შეიძლება რომ დარეკოს. რა შეიძლება WhatsApp-ს და აი რაღაც მესენჯერებს. ამაზე მე რელ თქვენ ვიდეოში ვისაუბრებთ, ამ მესენჯერების ვიდეოზე. მაგრამ აკვაინც მოკლედ გეტყვით, რომ WhatsApp-ი არ გეკონოთ ის WhatsApp-ი კომპანიაში რომ 10 მობილური ნომერი აქვს და 10-ვე ზე რო WhatsApp-ი აქვს და მე რომ მიდიან და მე ავტესტობდებიან რჩება და რო რეკლამის ნომერზე რომელ მენეჯერთან დაგხვდებართი რა? ანუ მოკლედ ესეთი გაგובეობა არა. WhatsApp-ის <laughs> ერთი აკაუნთი უნდა გქონდეთ, ბიზნეს აკაუნთი, რომელსაც დააკავშირებთ. თუმცა ეს ბიზნეს აკაუნთი, ეს ის ბიზნეს აკაუნთი არ არის თქვენ თვითონ თქვენ აპლიკაციაში რომ გადაერთოთ. ეს ცოტა სხვანაირ ბიზნეს აკაუნთი ერე. ამ ბიზნეს აკაუნთზე დარეკვა შეუძლებელი არის. და რაღაც პოლიტიკა არის რა, რომ შესაძ ის ადამიანი მოგწერდთ თქვენ გეხსნებათ შეტყობინების მიწერის ფანჯარა და რამდენხანში შეგძლიათ რომ მიწეროთ. მოკლედ თელი რიგის შეზღუდვები არის და ეს შეზღუდები ზოგი მოსმგონილი არ არის. ეს არის თავად იმ პლატფორმების შეზღუდვები. ამიტომ ყველა ზეメタთები გაშლილი ექნებათ, შესაძლოა ვებიდან იწერებიან. ხო, შესაძლოა ეს ვებიდან შესაძაც იწერება, შეიძლება თქვენ იყოთ წარის ინიციატორი და მე ახლა ვებსაიტიზე ვყოფები და თქვენ მე დამირეკოთ და მშურვად გიპასუხოთ და ეს აუდიო ჩანაწერიც შეინახება. ხო, შესაძ იქ ყველა პროდუქტი აქვს, ისტორიები არის, მაგრამ ერთერთი lead generation-ის მეთოდი არის და რა თქმა უნდა, მე როდესაც შემოვიდივარ და აქედან მოგწერთ, ამ ჩატის დახმარებით როცა მოგწერთ, აა, ეხლა ჩაც ვერ გაჩვენებთ, აი აქ კამერი, ანუ ვიდეოს უკან არის და როცა ვრთავ ჩანაწერს, ამ ვიდეოს ვუწევ, მოკლედ. ხოდა, ამიტომ აქ უკან არის და ხო, ეხლა ვერ ვсны. რა, sulfas უნდათ, რომ კარგად გაჩვენოთ, რა. მაგრამ შეგიძლიათ შეხვიდეთ, sofias.ai-ზე, თქვენთან ახt. ან აგერ ვამბrawValue, ეს არის screen-ი არის. ხო, როდესაც მივწერთ, იქნება ჩვენი ანკეტა CRM-ში, ან ამ ადამიანს. თუ ანკეტა უკვე არსებობს, ან ჩანაწერი უკვე არსს, მაშინ ეს კიდე ახალი აქტიობა, მიемаგრება იმ იმ ძველ აქტიობებს, რაც იმ ანკეტას უკავშირდება. ან ერთი უნიკალური ანკეტა შეიძლება ეს ყველაფერი. ამიტომaddEventListener-ის მეთოდი ფაქტურად ლიდი იკვნება. აა ასევე შეიძლება რომ შეიქნას სხვადასხვა წყაროდან, როგორც სხვადასხვა სოციალურ ქსას უკავშირდება და ამიტომ ითხლება ერთ-ერთ ფორმატს და კიდევ ერთი პლუსი რაც აქვს. ხო, აი მე ძალიან რაც მომწონს არის ის რომ მაგალითად შემოვედი აი საიტიდან და აი 10 წუთი აქვს scroll-ო. გასაკუთრები ელექტრონული კომერციის შემთხვევაში. ამ დროს ლოგიკები სხვადასხვა ემდებანს SQL-ში თუ ამ გვერდზე მივقفები და ამდენი ხანი გავიდა და განმეორებით ვარ შემოსული, აი რა გამedinte კრიტერიუმია, ხო და კიდე შეიძლება ახალი კრიტერიუმები და აი მაგალითად შემოვედი განმეორებით საიტზე, მიმყოფები 15 წუთის განმავლობაში ადრე ჩატე არ მიფიქსირდება და მიმყოფები, არ ვიცი, ტექნიკის კატეგორიაში. აი ეს ყველა კრიტერიუმი დაემთხვა და ამომივარდება ჩატე აქ რომელიც მისით მეკითხება რომ აი რაღაც ტექნიკაზე ფასდაკლებო გვაქვს და ხوار დაინტერესებ. იმიტომ რომ ვიცი რომ ჩვენთან მერანდე ეჭი შემოხედი და მაგალთაც შეიძლება ისიც იწოდდეს რომ არ არ შეუძენია ამ ადამიანს. ხო, ეხლა რა ხდება? ეს ჩატ ეს შეტყობინება მე ავტომატურად მომდის და მე თუ ვუპასუხე მეთო პასუხი. მაშინ უკვე იცხებს ატრეკოს რა. ეხა ნახეთ კიდ რა ნიუანსია, რომ მე თო არ მიმიწერია სისტემას ვერ ეცოდინებ რომე ბაზაში. ახლა მაგალითი ზეპირად მომიყევი, შეიძლება ამ ლოგიკაში არ შედებოდეს რა. მაგრამ ფაქტორი ბევრი შეიძლება, არა იყოს. ან გამოდის, მე თო ერთხელ მაინც მინა წერი მაგ და იგივე device-ით შემოვიდა, იცი სისტემა რომ მე ისვარ. მაგრამ მე თო, თქოე, მობილური შემოვიდა, რაც გაიგებს რომ მე ისვარ, ხო? творы сайт из этой типа, садоца регистрация, авторизация შეიძლება, შეიძლება і це гакатеба, що вебма সেলзайкіос міятодас рагац інформація. Аміто ari беври сашуалба და ганіхіле целзайкіო, როგორც лідз генерації, ერთ-ერთი форма. Да раткоунто веб форма, რომელაც ამ ბევრი რაღაცა საშუალებას გაძლოთ და ყველაზე ესეთი класиკური მიдგომა არის, რაც შეიძლება, რომ გამოგადგეთ. ერთ айха веб ფორმაზე, барам კიდერ რაღაცაზე ყოველდღეს გამახვილებ, ამ ბოლოს განსაკუთრებით მომრავდა ა სპამი. რوندსაც ორგანიზაციებს, რომელსაც Google-ში აქვთ რეკლამა Facebook-ზე, ანუ აქტიურად რეკლამები რუ აქვთ, არ ვიცით, რობოტი არის თუ რა არის, ასე შედის, ზოგჯერ არც არაფერს არავსებს და რაღაცნაირად იმ კოდს ეკითხվում და მოკეთის ახერხებს, რომ აサブმიტებს რაღაც უაზრო ნიშნულობებს რა. ზოგჯერ ისეთ ნიშნულობებს აზრიანად რომ მოაჩვენებ, მაგრამ ვერც დარეკავ და ვერაფერი იმ ნომერზე რა. ამიტომ შესაძლებელი არის, ზოგჯერ ესე გააკეთես, რომ აქ იყოს ა ვალიდ ауთენტიფიკატორი მე დღეს სწორად ქვია სიტყვა. Google-ის matcher-ს ან რაღაცის hieroglyph-ები რო შეყოფთ ეგეთს რა, ან ეს, ან ეს. რა თქმა უნდა, ახლა არ არის სასრული, მე თვითონ შედაძე, როგორ დაрегистриდეს ადამიანი და კიდე წინააღმდეგობა შეუქნა. ნუ არ არის სასრული, მაგრამ შეიძლება რაღაც მექანიზმები შეაშენება, რომ თავი დაიცვათ ამ სპამებისგან. სპამი რატო არის ცუდი? ლიდების გენერაციის დროს მენეჯერებთან გადადანაწილებაში მოღიბლოს მონაწილეობას, თუ სამი მენეჯერი ვარდს და მე სპამი ჩამივარდა, ფაქტურად მე ის განაწილების რიგი გამოვტოვე, ანუ ორს ადეკვატური ნომრით შეواردდა და მე არა ადეკვატური ნომრით რა რაღაც უაზრო. ამიტომ ეს ვალიდატორები და ეს რაღაც უსაფრთხოების მექანიზმები გვეხმარება, რომ ყველაფერი გამართულად მუშაობდეს. მაგალითად, შენ შემთხვევაში რაღაც პერიოდი ძახიერად შემოვიდა და request-ები სადაც ეწერა, რომ Google-დან არის. და უბრალოდ ეს გავაკეთე, ხა Google-დან იმედია დამეკავშირდა მე, მაგრამ არა მგონია ხოთა სხვა ფორმით მომართავენ თუ რამე. ხოთა Google-ის ფილტრი დავადე რა, თუ Google-ი არ დაახსენები განაწილებაში მონაწილეობა არ მიიღოს. და ერთი დამკვეთი გვყავდა, იმას საერთოდ გთხოვoverline, თუ ნომრის და საკონტაქტო მონაცემებს გარეში რაღაც დაერა ჩემოდის, საერთოდ წაიშალოს და ეგეც შესაძლებელია. ბევრ რამეს გაკეთებადი შესაძლებელი ზოხოსიერებში, თავوري არის თქვენ მოცემულობას გაჭი. ეხლა კი ეს ინსტრუმენტებს იცით და შეგიძლიათ დაფიქსირდეთ, გამოიყენოთ ან უბრალოდ ინფორმაციის დონაზე ფლოპდეთ. გადავიდეთ შემდეგ გაკვეთილზე.